კომპრომისის მოლოდინში არიან რიონის ხეობის მცველები, რომლებიც ხელისუფლებისგან გონივრული ნაბიჯების გადადგმას ელოდებიან. ერთ-ერთი ორგანიზატორის ვარლამ გოლეთიანის განცხადებით, ერთი საერთო მიზნის გარშემო შეკრებილი საზოგადოება, რომელიც უკვე რამდენიმე თვიან ამოხვან ჰესის აშენების პროექტს უპირისპირდება, მართველი პარტიისგან შესაბამის პასუხს ელის. ის ამბობს, რომ თუ ხელისუფლება რიტორიკას არ შეცვლის და დათმობაზე არ წავა, რიონის ხეობის მცველები ფართო მასშტაბიან აქციებს არ შეწყვეტენ. მიდის მოლაპარაკებები ხელისუფლებაში და უახლოეს დღეებში იქნება პასუხი ამასთან დაკავშირებით. ჩვენი გეგმები აბსოლუტურად დაკავშირებულია სწორედ ამ პასუხებზე. რას გვეტყვიან ისინი? პირველ რიგში სრულდება თუ არა ჩვენი პირობები, თუ არ სრულდება, რა თქმა უნდა, ჩვენ გავაგზელებთ ჩვენ გზას ფართო მასშტაბიანი აქციების მიმართულებით. მე ვფიქრობ, რომ აუცილებელია, რომ კომპრომისზე წავიდეს ხელისუფლება და შეწყდეს ეს ხელშეკრულება, რომელიც დადებულია თურქულ კომპანიასთან.